ამ ეპიზოდში მოგიყვებით, როგორ შეიქმნა კოვიდის ვაქცინები ასე სწრაფად. კორონავირუსის პირველი შემთხვევა. ვაცხადებს აგანგებო მდგომარეობას. კომენდანტის საათია. ფაიზერის 10000-ობით ამპულა გამოუყენებელია. კოვიდ-19-ის პანდემიის დაწყებასთან ერთად უმეტესობა ამბობდა, რომ 2021 წლის შემოდგომამდე შეუძლებელი იქნებოდა კორონავირუსის ვაქცინის შექმნა. მაგრამ 2021 წლის დასაწყისში უკვე გვქონდა ეფექტური კოვიდ ვაქცინები. This is the fastest vaccine in history. მაგრამ როგორ შეიქმნა ვაქცინები ასე სწრაფად? საშუალოდ ვაქცინის შექმნას დაახლოებით 15 წლამდე ჭირდება. და რამდენად სანდოა ვაქცინა, რომელიც ერთ წელიწადში შეიქმნა. ხომ არ გამოტოვა მაგალითად უსაფრთხოების გამოცდის რამე საფეხური? საქმე ისაა, რომ COVID-19 პანდემიის დასაწყისშივე მეცნიერებმა უკვე იცოდნენ, რომ ახალი კორონავირუსის გენეტიკური მასალა თითქმის იგივე იყო, რაც 2000-იანებში გავრცელებული SARS-ის კორონავირუსის. ამიტომაც დაერქვა SARS-CoV-2, იმიტომ რომ SARS-ის გამომწვევი არის SARS-CoV-2, SARS-CoV-1, ნუ აღარ ვამბობ ხოლმე ეს. და გენეტიკური მასალაც გახდა ძალიან მალე ცნობილი. COVID-ის ვაქცინა რეკორდულ დროში, ერთ წელიწადში შეიქმნა. მეოცე საუკუნეში შექმნილ ვაქცინებს რომ შევადაროთ, მაგალითად წითელას ვაქცინაზე 10 წლის განმავლობაში მუშაობდნენ. ებოლას ვაქცინის შექმნას კი 40 წელზე მეტი დასჭირდა. ვაქცინებზე მუშაობის პროცესში დასაწყისში ყველაზე დიდი დრო სჭირდება ვირუსის გენეტიკური მასალის შესწავლას. მაგრამ ამ შემთხვევაში SARS-ის გამოცდილებით მეცნიერებმა უკვე იცოდნენ, რომ ადამიანის ორგანიზმი ყველაზე კარგად იმუნურ პასუხს გამოიმუშავებდა კორონავირუსის ეგრეთ წოდებულ სპაიკ ცილებზე. ზოგადად ბოლო წლებში ძალიან დაიხვეწა ეს ტექნოლოგიურად ძალიან განვითარდით და ადრე 3 თვე შეიძლებოდა დაჭიროებოდა იმას, რომ რამის გენეტიკური მასალა გაგვეგო თავიდან ბოლომდე და დღეს საათებამდე არის საყვედი. მაგრამ აქ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო გასათვალისწინებელი. თუ მე ადამიანი ავცერი ვთქვათ სპაიკ ცილის ავერსიაზე და უკვე დროთა განმავლობაში თქვათ მუტაციების გამო უკვე რაღაც C ვირუსი არსებობს, აი C ვირუსი რო შეეყრება ადამიანს ხომ არ დაემართება უფრო გაძლიერებული დაავადება და აღმოჩნდა რომ არა, ანუ სპაიკ ცილას არ აქვს ამის პერსპექტივა. ვაქცინების შექმნას სამეცნიერო კვლევების გარდა ბიუროკრატიული პროცესებიც ანერებს. კვლევებიდან წარმოებამდე ყველა ვაქცინამ აი ეს ეტაპები უნდა გაიაროს, რასაც უამრავ დრო და რაც მთავარია ფული სჭირდება. საუბარია ასეულობით მილიონ ან მილიარდობით დოლარზე. თუმცა COVID-19-ის პანდემია მსოფლიოს ისეთი საფრთხის წინაშე აყენებდა, რომ ყველა სხვა კვლევა დროებით შეჩერდა და მხოლოდ კოვიდის ვაქცინების წარმოება გახდა პრიორიტეტული. უპრეცედენტოც თუ სწორად ვამბობ, დიდი ფინანსური რესურსი გამოიყო, ანუ ის რაც დაიფარჯა კოვიდში ერთი წლის განმავლობაში და ამერიკამ და ევროპამ ქნეს ძირითადად ეს უფრო ამერიკამ 20 წელია ტუბერკულოზი არის ხარჯება მაგდენი, როცა ტუბერკულოზი კოვიდის გამოჩენამდე ნომერ პირველი ინფექციური აგენტი იყო, რომელიც ყველაზე მეტ ადამიანს გვალდა. შესაბამისად, ფარმაკომპანიებს თავისუფლად შეეძლოთ წასულიყვნენ ფინანსურ რისკებზე, რადგან ვაქცინებზე მუშაობაში უკვე მილიონობით დოლარი წინასწარ იყო ჩადებული. გარდა ამისა, პირველი ეტაპი, როგორც უკვე ვთქვით, გავლილი იყო. გენეტიკურ მასალას უკვე ვიცნობდით. ამან რამდენიმე წელი დაგვიზოგა. ასევე, კომპანიებმა შეძლეს ერთდროულად დაეწყოთ კლინიკური კვლევების პირველი, მეორე და მესამე ფაზები და პარალელურად გადასულიყვნენ ვაქცინების წარმოებაზე. რადგან იმ შემთხვევაშიც კი თუ ეს ვაქცინები არაეფექტური გამოდგებოდა, ჰქონდათ ფული იმისთვის, რომ კვლევები თავიდან დაეწყოთ. გარდა ამისა, COVID-19-ის შემთხვევაში ადვილი იყო იმის განსაზღვრაც, თუ რამდენად ეფექტურად მუშაობდა ვაქცინა. როგორია COVID-ის კურსი, ხო? დაგემართა, ავადხარ და აი დამმართებიდან 10 დღეში უკვე ან ხვდები საავადმყოფოში, ან არა, ან თუ ერთ დღეში არ მოხდი, ესე იგი აღარ ხვდები. შესაბამისად, ხო ყავს ორი ჯგუფი, აცრილები და აუცრილები, ანუ თუ ნახე, რომ 10 აცრილებიდან ერთი თვის მანძილზე უფრო ნაკლები მოხდა საავადმყოფოში, ვიდრე აუცრელი, შეგიძლია თქვა, რომ ეფექტურიაო. და ბოლოს, თუ მარეგულირებლები ამა თუ იმ პრეპარატის დოსიეს განხილვაში წლებს ხარჯავენ, ახლა, რადგან კოვიდ ვაქცინები პრიორიტეტული იყო და სხვას არაფერს განიხილავდნენ, მაგალითად, ფაიზერის ვაქცინის განხილვას სულ 3 თვე დასჭირდა. მოკლედ, ის რომ კოვიდის ვაქცინა რეკორდულად სწრაფად შეიქმნა, არნიშნავს იმას, რომ მან კვლევების რომელიმე ფაზა გამოთოვა. უბრალოდ, სრულად მოიხსნა ბიუროკრატიული და ფინანსური ბარიერები, რამაც შესაძლებლობა მოგცა პარალელურად გვემუშავა კვლევების რამდენიმე ეტაპზე ერთდროულად, რამაც ძალიან დიდი დრო დაგვიზოგა. მაგრამ ყველაზე მთავარი კითხვები ჯერ კიდევ წინ არის. რისგან შედგება კოვიდის ვაქცინები? რამდენად უსაფრთხოა ისინი? როგორ მოქმედებს ისინი ჩვენს ორგანიზმზე? და რაც მთავარია, როგორ გვიცავს კორონავირუსით დაავადებისგან? ამაზე ამ სერიის მესამე, ბოლო ეპიზოდში ვისაუბრებთ.
ყველაზე მარტივი რაც უნდა ვიცოდეთ ვაქცინების შესახებ ის არის რომ მათი მთავარი მიზანია ჩვენს ორგანიზმს ასწავლოს ბრძოლა რომელიმე დაავადების ან ვირუსის წინააღმდეგ. ამ სერიის მესამე ბოლო ეპიზოდში ძალიან კონკრეტულად ვისაუბრებთ იმაზე თუ როგორ აკეთებს ამას ფაიზერი, ასტრაზენეკა, სინოვაკი და სინოფარმი.